ელენე სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში თურქული ენის სპეციალობის მესამე კურსის სტუდენტია. დასულ წელს ანკარაში საზაფხულო სკოლაში ერთთვიანი კურსი გაიარა და გადაწყვიტა, რომ ამ ქვეყანას ისევ დაუბრუნდეს. ანკარაში მაგისტრატურაში სწავლას ფიქრობს. Pro ქართული და თურქული ურთიერთობებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართველი სტუდენტი გადის უფლება, ანუ იცნობს მათ კულტურას, მრავალფეროვნებას. მომავალში ვაპირებ, რომ ეს თურქული უფრო მეტად გავიღრმავო და შესაძლოა სწავლა განაგრძო მაგისტრატურაში ჩავაბარო თურქეთში. გასულით პროგრამით საზაფხულო სკოლაში წასასვლელად ახლა ემზადება დიანა ვედიაკოვი. დიანაც თურქული ენის სპეციალობაზე სწავლობს, ამბობს, რომ თურქეთში მიღებული ცოდნა კარიერულ წინსვლაში დაეხმარება. ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ მოხვდები გარემოში, სადაც უნდა ვისაუბრო თურქულ ენაზე, ასევე გავიცნობ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელს და ასევე გავიცნობ თურქულ ენასა და ლიტერატურას, კულტურას უკეთესად და ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ჩემთვის, როგორც ადამიანისთვის, რომელიც სწავლობს თურქულ ენას და აპირებს, რომ ანუ კარიერული წინსვლისთვის გამოიყენოს ზუსტად თურქული ენა. მოსასხრო ქვეყანასთან საგანმანათლებლო ურთიერთობის უკეთასაწყობად სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტს თურქული ენის კაბინეტი აქვს. თურქული ფილოლოგიის პროგრამის ხელმძღვანელი მარინე შონია გვიხსნის, რომ აქენის დასაუფლებლად ყველა პირობაა შექმნილი. ყველაზე მთავარი კი გაცვლითი პროგრამებია. გაცვლითი პროგრამები გვაქვს, მუშაობს მევლანას პროგრამა, მუშაობს ზამთრის სკოლა, მუშაობს ზაფხულის სკოლა თურქული ენისა და კულტურის შესწავლისა. არ ყოფილა ზამთარი და ზაფხული ჩვენი ბავშვები ან ყარსის, ან ერზრუმის, ან ანკარის, ან სტამბოლის უმაღლეს სასწავლებლებში არ ყოფილიყვნენ მიწვეულები გაცვლითი პროგრამით. თურქული ენის კაბინეტი უნივერსიტეტში 1993 წელს გაიხსნა. 2008 წლიდან კი თანამედროვე ტექნოლოგიებით აღიჭურვა. უნივერსიტეტში მხოლოდ მაინორი პროფესიით თურქულ ენას 35 სტუდენტი სწავლობს. სასწავლებელს თურქეთიდან მოწვეული პროფესორიც ჰყავს, რაც ადმინისტრაციის აზრით მოსაზღვრო ქვეყანასთან საგანმანათლებლო ურთიერთობებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია.